Ეცუთია დასრულდა შეხვედრა ევროკავშირის ოფისში ევროკომისიის დელეგაციამ აუდიენცია ოპოზიციისა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან გამართა. ცხადია, საუბრის მთავარი თემა იყო 9 ნაბიჯი, რომელიც გადასადგმელი აქვს საქართველოს. დელეგაცია თბილისშია, ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, შეხვედრა უკვე დასრულდა და ლუკა ხაჩიძე შემოგვერთება პირდაპირ. რაზე გააკეთეს აქცენტი დელეგაციის წევრებთან და ვინ ესწრებოდა შეხვედრას, ლუკა გისმენთ. De aceea, șehotra Eurocaușirii s-a alțat și estutia de astfel de dată, cam audienții smonațile bi, cu acate ben media stan comentars, șehotra și monațile bi, basi rabne rogor, opozițiuri, politicuri, partii, bi, țarul madgenele bi, asta e cartul ocne, basa am audienția ze, țarul madgenele, da, givi mi canadze, it quarom, diah, rogor, smosalodne liro, am șehotris, tavari tema, irostored, țhra, nabiji, romosat, Eurocomisia, it ho, sa cartul osagan, arata, cu acana gada, uite, suco și un gom nabijze, Eurocaușirtan, da, hloebi, scutrit rad gulismops, mula parakebe biscaxnas, am șehodra ze strategii armașenebos, armuad genda sergo și hladze, mastan gada la hladze, etc. se pat nosel gumoge salmebit. Vicitrom, am șehodris tavari tema i oțhra na bigirat princip și mosalod neligo, delegația și maciori sarian, ire birom lebit, ca partoabis mimartulebit mușauben, cu it harit ai am cutrit rasheho saubari, dar at tavaria tu hedaus delegația. Anu Eurocaușirii, la ime progres am țărana bicis cutrit. Delegația ძალიან მრავალრიცხოვანი და მაღალი დონის დელეგაცია იყო. Ფაქტიურად ყველა ხელმძღვანელი პირი, ვინც გაფართოებაზე მუშაობს, სამეზობლოს პოლიტიკაზე, მთელი ხელმძღვანელობა იყო. Მათი მთავარი გზავნილები იყო, სხვა შორის ხელისუფლების წარმომადგენლის მიმართ, რომ ვენეციის კომისიის ყველა რეკომენდაცია არის შესასრულებელი. Მათი მთავარი გზავნილი იყო, რომ მოთხოვნის გაგზავნა ხელისუფლების მხრიდან გრძელვადიან სადამკვირვებლო მისიებზე დროზე უკვე თებერვალში უნდა მოხდეს. Და მათი მთავარი გზავნილი იყო, რომ ყველა რეკომენდაცია, ყველა ნაბიჯი უნდა შესრულდეს და ვერ ჩაითვლება სანახე შესრულებულად, ნაწილობრივ შესრულებულად, იმიტომ რომ ეს არის უკვე სხვა ეტაპი მოლაპარაკებების გახსნა, შემდეგი ნაბიჯი და აქ ძალიან სკრუპულოზური იქნება ევროკომისია ამის შეფასებაში და რა თქმა უნდა აქცენტი გააკეთა ძირითადად ამ წელიწადში მთავარ მოვლენაზე, რაც უნდა მოხდეს, ეს არის სამართლიანი თავისუფალი არჩევნების ჩატარებაზე და ეს იყო მთავარი გზავნილები და ძირითადი ადრესატი ამ გზავნილების იყო ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელიც ასევე ესწრებოდა ამ შეხვედრას. Ce mă interesează? Წესით ასეთი ამბიცია უნდა ჰქონდეს ახალ ქვეყანას, რომ რაც შეიძლება მალე დავიწყოთ მოლაპარაკებები გაწევრიანებას. Აი ამ ნაწილში თუ შედგა დისკუსი. Რა თქმა უნდა, შედგა და აქაც ისევ და ისევ. Ყველაფერი დამოკიდებული იქნება შეფასებაზე, რომელიც შემოდგომაზე დაიდება ევროკომისიის მხრიდან, როგორც წინა წელს იყო შემოდგომაზე ნოემბერში და შემდეგ დეკემბერში მოყვა, ასე ვთქვათ, უკვე კონკრეტული ნაბიჯები. დაახლოებით ამ პერიოდში მოხდება შემდეგი შეფასება, რა შესრულდა, რა არ შესრულდა. Რა თქმა უნდა, მთავარი აქცენტი გაკეთდება არჩევნებზე და წინა საარჩევნო პროცესზე, რომელიც მიმდინარეობდა და ისევ და ისევ, ხო, ძალიან მკაფიო გზავნილი იყო ხელისუფლების მხრიდან, რომ რაღაცა გვერდის ავლა, რომ რაღაცა ვერ გამოვა, არ გამოვა, რასაც ხელისუფლება ხშირად ამბობს, რომ აი ვენეციის კომისიის რეკომენდაციები ვერ შესრულდება, იმიტომ რომ არასამართლიანია, რაც ამავე შეხვედრაზე გააჟღერა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რასაც ძალიან დიდი გაოცება დაიმსახურა ჩვენი სტუმრების. ამიტომ გზავნილები იყო ძირითადად ხელისუფლების მხრიდან, რომ ეს უნდა შესრულდეს, რომ რაღაცა გვერდითი გზების ძიება, რომ ვერ შევასრულო და მე აფსნა რატო ვერ შევასრულე, ეს არ გამოგივათ, ეს იყო მთავარი გზავნილი. ბატონ ჩხლაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ბექალი ლუაშვილი წარმოადგენდა ამ შეხვედრაზე პარტია საქართველოსთვის. მოგესალმებით. გითხარით თქვენ რა გზავნილებით იყავით ამ შეხვედრაზე? ბუნებრივია, მთავარი საკითხი დღეს განსაკუთრებით მიმდინარე პერიოდში არჩევნებთან დაკავშირებით შეეხებოდა თავისუფალ სამართლიან გარემოში არჩევნების ჩატარების საკითხს და პირველად სხვათაშორის ბოლო შეფასებაში დაისვა კომპლექსურად ეს საკითხი ევროკომისიის შეფასებაში, სადაც სამართლიან თავისუფალ გარემოში არჩევნების ჩატარების საკითხი დაუკავშირდა პირდაპირ პოლიტიკური კორუფციის საკითხს და დაუკავშირდა პირდაპირ ზოგადად მართლმსაჯულების სისტემის საკითხს. ქვეყანაში ეს კომპლექსურად არის აღწერილი ამ დასკვნით.
ჩვენაში შეფასებაში უფრო სწორად ჩვენ ბუნებრივია აი ამ სამ ასპექტზე გავამახვილეთ ყურადღება საიდანაც ხელისუფლების წარმომადგენლებმა ორს საერთოდ არ უპასუხა გულისხმობ ანტიკორუფციულ საკითხს იმიტომ რომ ამ საკითხში ფაქტობრივად ვენეციის კომისიის შეფასებამ აჩვენა ფეილი პირდაპირ ხელისუფლების სადაც თქვა რომ რაც უნდა და გაიყიდათ როგორც შესრულებულ რეკომენდაციად ხელისუფლებას ის არ არის შესრულებული დიახ მეორე საკითხთან დაკავშირებითაც ასევე თქმა ვერ ამოიღო ხელისუფლების წარმომადგენლებს გულისხმობ ეს შეეხებოდა სასამართლო სისტემის რეფორმას იმიტომ რომ აქაც პრაქტიკულად მათ სათქმელი არაფერი არ აქვთ მაგრამ სამაგიეროდ მოინდომეს მაგალითად дискредитация Венециის კომისიის. Და ანუ ამაზე გასაგებია რომ მაშინვე მიიღეს ძალიან კაფიო, კაცრი პასუხი. მაგალითად თქო, მაგალითად თქვეს რომ აი ლეგალური სამართლებრივი არგუმენტაცია ჩვენ ვერ მოვისმინეთო არჩევნებთან მიმართებაშიო, რაზეც უთხრეს რომ უკაცრავად, მაგრამ Венециის კომისიის რეკომენდაციები არის ძალიან კაფიო, კონკრეტული და ყველა მათგანი არის შესასრულებელი. იგივე მოხდა გრძელვადიანი დასამაგრებლო მისიის ნაწილზე, სადაც თავი გამოიდეს, რომ თითქოს მოიწვიეს უკვე ეს მისია, მაგრამ უკვე თებერვალიაო და თუ გაგზავნას აპირებთ მოთხოვნის ნაწილშიო, თუ შეიძლება დროზე განახორციელდეს. დიდი მადლობა. ბექალი ლუაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ნაციონალურ მოძრაობას ამ შეხვედრაზე წარმოადგენდა ზურა ჭიაბერაშვილი. მოგესალმებით. აი თქვენმა კოლეგებმაც აღნიშნეს, რომ აქცენტი გაკეთდა არჩევნებზე. გვითხარით, აი რა კონტექსტში განიხილეთ ეს მნიშვნელოვანი პროცესი? Arceunebi da, amarcun arceunebi, naționalul muzraubisa da, prodasaluri, consiliul partiei Camargeba, aristina pirobarom, eurocaușiris, schrana bigi, eurocaușiris, eurobiske memoare, schrana bigi, realul atgada idga, simtoro, arabisarak, molodini, artcoknișigni da, arzgare, coknișgare, trom, Ivanișulis tauroba, amna bigi, psgadatgam, simtoro, Ivanișulis tauroba, hals muzpetilia, muzpetilia, intrist esrix, rascirdeba, chuen schals. Rom უკეთესი ცხოვრება იყოს საქართველოში და ჩვენ ნაციონალური მოძრაობა და ეს უთხარით კიდევაც უყურებთ ამ ცხრანაბიჯს ევროკავშირის ცხრანაბიჯს როგორც საშუალებას ზუსტად გავატაროთ ისე ფორმები რაც ჩვენ ხალხს ჭირდება რომ სიღარიბე დაიძლიოს სამუშაო ადგილები შეიქმნას მაღალანაზღაურებადი და ღირსეული იმისათვის რომ სოციალური გარანტიები იყოს ადამიანს სიღარიბეში ჩავარდნის არეშინოდეს ეს ყველა ამ ყველაფერს მოიტანს სწორედ ევროპული დღის წესრიგი ეს ხრანაბიჯი და ეს მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებში ჩვენი გამარჯვების შემდეგ დაიწყება იმიტომ რომ ჩვენ ევროპელ კოლეგებსაც კი მე ხა დღეს დავბრუნდი ბრიუსელიდან სადაც ასევე მქონდა შეხვედრები ჩვენ ევროპელ კოლეგებსაც კი არ აქვთ მოლოდინი რომ ქართული ოცნების ივანიშვილის აი ამ რეჟიმის პირობებში რაიმე სასიკეთო ცვლილება მოხდება დაბოლოს მოკლედ მოგვითხრათ ხელისუფლებამ რომელსაც გივი მექანიზმზე წარმოადგენდა დღეს რა ნაწილში მიიღო კრიტიკა იყო აი ესეთი ამ ტიპის შეფასებები დელეგაციის მხრიდან ძალიან დიდი აცდენა იყო არა მარტო იმას შორის რაც უკლებლივ ყველა ოპოზიციურმა პარტიამ და ამ შემთხვევაში ივანიშვილის წარმომადგენელმა ვისაუბრეთ. არამედ აცდენა იყო იმ მოლოდინს შორის, რაც ჰქონდათ ჩვენს ევროპელ კოლეგებს, რაც ელოდებოდნენ ისინი მართველი პარტიისგან. ელოდებოდნენ საუბარს კონკრეტულ ნაბიჯებზე, მართველი პარტიის ივანიშვილის წარმომადგენელი პრაქტიკულად იყო ისევ დაპირისპირების, ისევ სიძულვილის, ისევ განხეთქილების რეჟიმში და ამ დროს ქვეყანას ჭირდება ერთიანობა იმისათვის რომ ხალხისთვის მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდეს ამ ქვეყანაში რაც აუცილებლად მოხდება 2024 წლის არჩევნებში ჩვენი გამარჯვების შემდეგ. დაიხანეთ. ზურა ჭიაბერაშვილი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ჩვენს კითხვებს, როგორც მოისმინეთ ეს შეხვედრა დასრულდა და როგორც მოსალოდნელი იყო განიხილეს ცხრა ნაბიჯი რომელიც ევროკომისიამ განუსაზღვრა საქართველოს ახლაც ევროკავშირის საელჩოში რჩებიან დელეგაციის წევრები, როგორც იცით, ამ დელეგაციას ხელმძღვანელობს ადრიენ კირალი, ის გახლავთ აღმოსავლეთ სამეზობლოსა და ინსტიტუციური განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი სწორედ ევროკომისიაში, ეს არის გაფართოების დირექტორატის ერთ-ერთი დეპარტამენტი, რომელიც ბუნებრივია მუშაობს ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკაზე. როგორც იცით, დელეგაციამ დღეს დილით დაიწყო საქართველოში შეხვედრები, დელეგაციის ხელმძღვანელი
შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარეს, წევრები ასევე იმყოფებოდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. Სწორედ ამ შეხვედრის პარალელურად ევროკავშირის საელჩომ ყოფილ ტვიტერზე, ახლა უკვე პლატფორმა X-ზე გამოაქვეყნა ამ შინაარსის პოსტი. Კანდიდატის სტატუსი არის სერიოზული ვალდებულება ევროკავშირის ღირებულებებისა და ყოვლისმომცველი რეფორმების მიმართ, გაწევრიანება ეროვნული ამოცანა, ყველა აქტორი უნდა იყოს პროცესში ჩართული.